რა ამბებია, ნიკანდრო, ბატონო. როგორ გზანდებით? რა მიჭირს თქვენ ბრწყინვალება? მადლობელი ვარ. აგერ მოკვლევის შედეგებით გიახელით. ეს მოკვლევა თქვენ ბრწყინვალება ვეხება ჟანდარმერიის გაუმწებელ მუშნის ზარანდიასა და აბრაგდათა თუთაშხეს ურთიერთობის საკითხს. დიახ. რა ირკვევა? არაფერი. კილიას მასალები ამას ვიადასტურებენ. მუშნი ზარანდია დღიდან ჟანდარმერიაში სამსახურისა თავის ბიძაშვილთან რაიმე ურთიერთობაში შემჩნეული არ ყოფილა. მოგახსენებთ თქვენ ბრწყინვალება. მუშნი ზარანდია სახელმწიფო და საიდუმლო სამსახურშია. რომ არ უნახო ჩემი მამიდაშვილი ამ დღე მოკვდები ან ხამევა ასეც არ გაივლებს გულში. კარიერას არ გაიფუჭებს. ასია ეს. დათა თუთაშხია არის და ეშმაკი და ოხერია დასწყელოს ღმერთმა. არ ნახავს მუშნის ზარანდიას არაფრით. სამსახურში არ წაუხდეს რამეო. მარა არის ერთი საქმე. არა, გავიგონე რაღაც ისეთი. შემოწმება ვერ ხერხდება ამ ცნობის. და არ შევიტანე მოკვლევის მასალებში ამიტომ. რა არის მაინც? კონტრაბანდისტების საქმე თუ გახსოვთ თქვენ ბრწყინვალება. მუშნის ზარანდიას ფლად პირველი საქმე. რა თქმა უნდა. ზარანდიამ იქ ერთი ებრაელი დაიჭირა. გვარის კი მახსოვს კაცობაშვილი. დიახ, თქვენ ბრწყინვალება. ღმერთო დიდებულო, რა მეხსიერება გაქვთ. როგორ დაიმახსოვრეთ, გასაკვირს ვარ. ვეშმაკობთ. არა, თქვენ ბრწყინვალება. როგორ ვიკადრებთ თქვენთან ეშმაკობას? დიახ. და იმ კაცობაშვილის შვილი ისაკი და კიდევ ერთი თლად უფროსი ძმა. უსინათლო მორდუხაი მივიდნენ მის ცოლთან. და 7,000 მანეთიანი ბრილიანტის საყურეები დაუტოვეს ზღნად. ასე ამბობენ. ნიკანდრო ბატონო, თავს იზღვევთ. რას ბრძანებთ თქვენ ბრწყინვალება? ვერ ხერხდება შემოწმება და არ შევიტანე მოკვლევის მასალებში ამიტომ. დაბრძანეთ. ბატონო პოლკოვნიკო, აბა გამოიცანით რა უდევს გულში. უბრალო რამ თქვენ ბრწყინვალება. ნიკანდრო კილიას ოფიციალურად ეს საკითხი არ დაუყენებია, მაგრამ სიტყვერად მოგვახსენა. და იმიზნით, რომ თუ როდისმე ზღვენის მიღების ფაქტი დადასტურდა, კილია საყუდრისაგან თავისუფალია. მე ბატონო ადრევე მოგახსენეთო. თუთაშხიას გარშემო ახალი ხომრაფერია. გაფაჩუნება არის მისი. აგერ წელიწადი ხდება სადაცაა. არც არავის უნახავს. ტერორისტ ბუბუტეიშვილის დახმარებით მევახშებულაო რომ გაძარცვა, მას შემდეგ აღარ ჩანს თქვენ ბრწყინვალება. უგზო-უკლოდ დაიკარგა. ანიქნებ მოკლეს საცხაის ოხერია? ერთი წელიწადით სხვინ წინ გიტრიალათ ნიკანდრო ბატონო. იმ ერთ წელიწადში თქვენ ბრწყინვალება 20-მდე ისეთი კაცი გადმოიბირეთ, ვინც მასპინძლობდა და მეგობრობდა თუთაშხიას. კაი ბატონო. თქვათ 10-მა კაცმა თვითონ უთხრა თუთაშხიას რომ გადამიბირეს და თუ ზმახარ აღარ მესტუმრო, მარა 10 ხომ დარჩა კიდევ. ისეთი მამაძაღლია აღარც ერთ სიახლოვეს არ გაეკარა. დადირის ალღო აქვს თქვენ ბრწყინვალება. და გველი შკუა. მაგაში გეთანხმები. მევახშის გაძარცვას პოლიტიკის სუნი აზრის. ესე იგი, ერთი წელიწადი არ გამოჩენილა. დიახ, წელიწადია თქვენ ბრწყინვალება. აბრაგის ხვედრი ბოლოს და ბოლოს სარჩობელა დევრის ტყვია გამცემის ხანჯალი. მაგრამ დათა თუთაშხია ჩანს განგების რჩეულია და მისი ბედის წერა
ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არავითარ კანონზე მიერებას არ ემორჩილება. აქ დაჟინებული მეთოდური მუშაობა საჭირო. ახლა რას გეტყვით, იცი დათავადანო. ჭრილობები შეგიხორცდათ ორთავეს. და ნუ მიწყენდა რომ მიდიოდეთ ის დრო სწორედ. თქვენი სანაკაცების მასპინძლობას რაჯებია, მარა 1000 ჯურის ხალხი დადის ჩემთან მალამოსათვის და არ გაწვრეს ღმერთი, არ გიცნოს ვინმე. ან შენ, ან მოსე. წამალს მოგცემთ. ნუ გეშინიათ. ერთ კვირაში სტამბოლის კაჟივით იქნებით. კარგი. შენჯი. კაცზე მადლობის მეტი რა გვეთქმის, მარა თუ მიაქციე ყურადღება დათავადანო. თვითონ როგორ გავს ვირთხას? ვირთხას? ეს ჩვენი მკურნალი თორია, არა და თორიების საგვარეულო ხელობა. ვირთაგვა ჭამიების, კაცი ჭამიების გამოყვანა. ხომალზე 1000-ობით ვირთხა რომ იყო და ერთი მაგისთან აგაერიოში. ზოგს დაახჩევს და შეჭამს, დანარჩენები თვითონ გადახტებიან წყალში. გამიგონია ეგ, მაგრამ საინტერესოა ძალიან. როგორ ახერხებენ მაგას? ასეთი წესი აქვს. სახსუკა რომ კაცი არ ჩაგიხედავში? არა. წამოდი, გიჩვენებ. ორნაირად შეიძლება კაცი ჭამიას გამოყვანა. შიმშილი და სიმასხი. ჩასვამენ 7-დან 9 ვირთაგვას სარიელ კასრში და არ მისცემენ არაფერს წყლისმის. სიბნელეში უნდა იყო. სიბნელე თუ არ იქნა ისე, არ გამოიჯდება კაცი ჭამია. კასრი რკინის უნდა იყოს. თუ არა, რომ მოშივდებათ, გაღრნიან და გაიქცევა ყველა. არ იხოცებიან მშივრები? არა, ყველაზე მეტად რომელიც დასუსტება შიმშილი, იმას შეჭამენ ვირთაგვები. ასე მიყვება საქმე. სანამ ერთი არ დარჩება შიგ. ის ერთია ვირთაგვა ჭამია. მარა რანაირი სარფიანი საქმეა თუ იცი? მე ხომალდები 50 თუმანს იძლევიან თითოში. შეხედე? სიმაძღრით რომ თქვი? ისევია, მაგრამ ერთნაირი საჭმელი უნდა კონდეს თავსახლები. გოცინითი, ჭამენი სოხრები, გასუქდებიან. მე რეხტაში რომ ამოუვა და ვეღარ ეკარებიან, მაშინ უნდა ბოლში კაი გამოყვანილი შაშხის ტყავის ჩაგდება შიგ. ტყავი მაგარია. ვირთხა კი არა ღორი ვერ დაღნის, მაგრამ ნამეტანი მიბზიდველი სუნი აქვს. ღონიერ რომელიც გამოდგება, ის დაეპატრონება პირველად იმ ტყავს და ატყდება ომი. არამე და არამეო. შეჭამენ ერთმანეს და ბოლოს რომ დარჩება, ისაა კაცი ჭამია. რეაქნა საწყალმოთორია. სულ ვირთხებთანა, სულ კაცი ჭამიებთან. მათი ცხოვრები ცხოვრობს და დაემსგავს ადამიანი ვირთხას. ადამიანი მოსე შენ რაც ხა უკეთესი ხომ არ გონია? ის ადამიანი ბაბა გადი სტუმარია მიხედე ახლა ბაბა გამარჯობა დათაგი. გაგიმარჯოს.
ვისი ეს ხენები? ბოდღო ყვალთავას და მისი ორი კაცი. შენ ფანქარი მოგიტანე, კარგი წესიერი ფანქარი. მადლობა თავიზია.აღალდი გაქვს კიდევ თუ გაგითავდა? გამითავ. არაფერია, მოგიტან კიდევ. თქვენ არ მომატყუებთ თავიზია, მამა ჩემია რომ მატყუებს ქუთაისში დაგიყვან და გიმნაზიაში გასწავლი. გამარჯობა მამა. გაგიმარჯოს დათაშვილი. დაბზანდი. აგე. ძალიან დიდი ფული აქვს მაგას დიდი. ხო და მოემსახურე კარგად ჩულო და გაჩუქებენ გვარიანად. ახლა ამათ მიხედე. რა მოგარცეთ ბატონო? მოდი აგრე გოგო. ახლა ბატონო მიხედავს სტუმრებს და გიახლებით. არ გეყურება გოგო შენ რას გელაპარაკებია? კიკუ დეიცადე პატარა ხანს ხალხია მაგენით. რა იცი შენ? კიდევ ერთი დოკი ღვინო მოგიდანე ჩვენ. ვინა გოგო ის კაცი ბერტა? არ ვიცი ბატონო. ერთი დოკი მაგათ მიერ. კი ბატონო. ყველი მოგიდანე კიდევ. ამაღამ ხომ მოიწვინებთ აქ? მაგინც თუ მოგირდებათ. მაგერი ერგისწრება შენ. კიკუ. მოდი აკოვა შენ. აიღეს. ყველაფერი წაიღე. ღვინო და ყველი დადოვა. გადაგვიწმინდა მაგიდან. შერცხვა კიკუ. შერცხვა თუ არა ის მყავს. ღვთისმშობელი. ხუთმანეთად აქვე გაშიშულდება თუ კი? აი ეხლა ნუ ლაპარაკობ მაგას. არ იცი შენ. პატარა ხარ ჯერ. ქალს ფარა ანაღე, ფარა. ყველაფერს აქნევიებ. უჯიშოა ქალი. უჯიშო, მოკლე ფეხები აქვს. დააკვირდი და ნახავ. დაარიგე ახლა თუ არიგებ. დავარიგე ბაბარასვიდა. მოკლე ფეხები. კი, მოკლე. კაცზე მოკლე ფეხები აქვს ქალს. აბა ქალის ფეხსაცმელი მაღალი ქუსლით მოგონილი რატომაა? ფეხს აგრძელებს და მიტო. ოღონდ. გაი, შენი 20 მანეთი. დაარიგე. მაგრამ მეტის მეც ნუ იძამ, თუ არა აღარ შეგარჩენი წოდა. დაარიგეთ და მოვალ ახლა. რატომა ჩემს გამოგზავნილ ღვინოს რომ ასვამთ? წვენის მადლობელი ვარ თორევე. მაგრამ მე ვერ იდები ღვინოს არ ვსვამ. რატომ არ ვსვამთ მეთქი? ვიკითხე აქ მე. მე ხარ შენ. მე მეკითხებით? შენ, აბავის. გზავრი ვარ. ბოდღო მოდი აქ. ფული მომეცი ბოდღო.
ჩემი ფულიდან 100 თუმანი მომეც წავაგე. აგერ ნახე თუ არ გაიხდის 5 მონეტად. შენი ფული. გიგო. მოდი აქ. აშენ თუმანი. აი ეს თუმანი ოქრო შენი რომ იყოს ხო გინდა თუმანს მამა შენი თვეში ვერ მოიგებს ახლა ერთი წუთით გაიხარე შიშველი დამენახე ერთი წუთით ხოდა შენი იყოს ეს თუმანი რაცა რომ აკეთებ არცხვენი ამხელა ვიკითხავთ ხლაპო შენ ვისაკრეშია რა აჯაჭი ახლა ნუ მაშინე თუ ღმერთი გწა გიგო მოდი ბაბა ლეიბები ძაი კარგი ახლა გეყოფა შენს არც მემჭირდება ყურო შიშველი გიყოს ნახვა მაგრამ ყველა კაცმა თავისი საქმე თვითონ იცის და ხელი არ უნდა შეუშაო გიგო აშენ კიდე თუმანი ეცოტავება კიდევ შენ თუმანი და გაიწერე ვითომ რაიონში ბანობისე და ბუჩქებიდან გიყურებს ვინმე შენ რომ არ იცი ისე მართლა გათახსირებული ყოფილან ეს კაცები შვილო ჩემო წერილარს უკე თუ თვალის შენი მარჯვენა გაცთუნებდეს შენ აღმოიღეიგი და განაგდეს შენგან რამე თუ უმჯობეს არს შენ და რათა წარწყმდეს 100-თა შენთაგანი ვიდრე ყოველი გვამის თავარდეს გენიასაში ხმა ჩაიწვიდე ბებერო თარა დაგავიწყე აქ თქმა დასახარება რა თქმა მაგ ბაბუამ ბოთხო თუ ხედავ თქვენ რაში ყოფილა საქმე აგერ ამათი ცხენია კიკუს და არ გაიხდის აბა რა იქნება მიბრუნდით რას მომსტერები ხართ მიბრუნდით ახლა ზურგი უღური ამაჩი მიბრუნდით ახლა ზურგი შენ არ გესმის რას გელაპარაკებიან მობრუნდი აქეთ არავის საქმეში არ ვერევი მე არავის საქმე არა საით ვიყურები და საით მიბრუნდები
Patis Polizmeisteri გაიხდის ბიჭო! Patis Polizmeisteri! Გიგო. მოდი ჩემთან. მოდი ამ გოგოს აკარდი ხარ, მოდი. მოდი აქ და გეტყვი რაც. მოდი შენი ჭირიმე, მოდი. მოდი, გიგო. მოდი აქ საყვარელა, მოდი. გიგო. ხედავ ამ ფულებს. მოდი ჩემთან ამახამ საყვარელო. მოდი და შენი იქნება ეს ფულები. მოვა. ხო მოვა. რა უნდა გავაკეთო შენ? არაფერი, რასაც ქალები აკეთებენ კაცებთან. ხო მოვა. Zamodi ჩემთან. Zamodi ჭირიმე. Zamodi ჩემთან. Zamogigო. Zamodi ჭირიმე. Zamodi. დათათუთაშია. ნამუსიანი. სამართლიანი კაცის სახელი გავს. ამ ბოროტებაზე რას დადუმებულ ხარ? ადამიანი იღუპება. არა, ეგ ჩემი საქმე. არაფერი არაა ჩემი საქმე, რაც მე არ მეხება, მე. ეგენი არავინ არაა ჩემი ჩარევის ღირსი, შევა კიკუ მაგასთან. რომ ჩავერიო არ შევიდეს იქნება, მაგრამ უარეშვრებიან მე ვიცი მეს. გავათავე ეგენი მე. მივდივარ მე. ლაჩარი ყოფილხარ. ლაჩარი? ვინც ღმერთს განუდგა. ვინც კაცთათვის არ აღასრულა ის რისი აღსრულებად ძალუძდა. ვინც ღვთისშვილს განსაცდელში ხელი არ გაუწოდა, იგი ლაჩარია. მან თავისი თავი მარტოობისათვის გასწირა. თუ შენ არ გინდა კაცნი, არც კაცთა უნდი ხარ შენ და ხვედრი შენი მომწყვდეული ნადირის ხვედრი არის. მართალია ეს? მომჭერი თავი და დავიღუპე კაცი. გიგო. გამოდი გარეთ ახლავე. იხედეთ მაგ ძაღლიშვილს. არ შემომივარდე საფთორა დავაქორებ ხორი. მომჭერი თავი თქვენ ძაღლიშვილებო. გაეფრი ახლავე გარეთ ეხარო მადინად შემალაყო. რა ვთქვი მე? რა თქვინდა და ეს ლახა საქმე? დათაბიძია, ნუ წახო დათაბიძია გიშველე რამე. დათაბიძია. და წავიდი აქედან მე. დათაბიძია. გამაუში ჩემი შვილი, მე ძაღლიშვილებო. აეძულო მოწვა. Baba! Puli, Baba. Chérie, Baba. Ბევრი puli, Baba. დათათუთაშია. შენსკი სერზედ იყოს. ჩემი ოჯახის სოდვა.
ვერე მაგას შენ ცხენები მიყარ ჩვენი სად მიყავს ცხენები დადა დუდაშკია დადა ჩვენი ცხენები თორე ხარა გესვრი ჩვენ დურუს რო ესვრით ის კაცები ხარ მე რო ესვრით ის კაცები არ ხარ უპაკო მამაც აღლებოთ ჩვენ პოლკოვნიკის სახნიევი უკვე 3 დღეა თბილისში ბრძანდება. განა ნორმალურია რომ შეფის ჩამოგზანება ჩვენთვის მხოლოდ ახლა გახდა ცნობილი. რა თქმა უნდა, რა თქვენ ბრწყინვალებაო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაგას? მისი პიროვნება თქვენთვის როგორც ჩინით, ისე თანამდებობით სერიოზულ ფიგურას არ უნდა წარმოადგენდეს, თუ მხედველობაში არ მიიღებთ იმ ფაქტს, რომ ბატონი პოლკოვნიკი დიდი თავადის ნაწყულით ბრძანდება. გამარჯობათ ბატონებო. ხოთ. მაშასე, დავიწყოთ ბატონო პოლკოვნიკო. ბატონო ზარანდია, რა ნათესაური კავშირი გაქვთ ყაჩაღ თუთაშხიასთან? დედამისი და მამა ჩემი ღვიძლი და ზმანი იყვნენ. მაგრამ მაქვს პატივი მოგახსენოთ, რომ დათა თუთაშხია ყაჩაღად გავარდნის შემდეგ აღარ მინახავს. და არც ვაპირებ მის ნახვას, თუ ამგვარი რამ ჩემმა სამსახურებრივმა მოვალეობამ არ მოითხოვა. მე ცალკე კითხვათ მქონდა. მართალია თუ არა, რომ თქვენს მიერ კონტრაბანდისტათვის დაპატიმრებული ებრაელის ნათესავებმა თქვენს მეუღლეს საჩუქრად მიართვეს 7000 მონეტად ღირებული ბრილიანტის საყურეები. სრული ჭეშმარიტება. ის ოპერაცია ჩვენ ჩავატარეთ მაისში. გამოძიების დროს ებრაელის ნათესავებმა ქრთამი შემომთავაზეს. თვით შემოთავაზება მოხდა ისეთი ფორმით და ისეთ სიტუაციაში, რომ ბოროტ განზრახვაში მათი მხილება ვერ მოხერხდებოდა. 3 დღის შემდეგ მათ ხსენებული საყურეები ჩემს მეუღლეს შეაჩეჩეს. 1 კვირის შემდეგ კი ქუთაისის ნოტარიუსმა შეადგინა ქაღალდი, რომელიც ჩემს მიერ საყურეების დაბრუნების ფაქტს ადასტურებს. ბატონო ზარანდია, თქვენ ალბათ გესმით, რომ ჩვენი თათბილისის ასე ვთქვათ სახამუშო ნაწილი აუცილებელი ფორმალობა იყო. მესმის თქვენო მაღალ აღმატებულება. იმპერიის შინაპოლიტიკური მდგომარეობა მოითხოვს თვითდინებაზე მიშვებული საქმეების დაუყოვნებლივ დასრულებას. ცნობილია, რომ ამჟამად თქვენს ტერიტორიაზე მოქმედებს დაახლოებით 20-მდე ბანდა და მარტოხელა ყაჩაღი. მათი ლიკვიდაციისათვის ჩატარებულ ღონისძიებებს სასურველის შედეგი არ მოაქვს. რით შეიძლება აიხსნას აღნიშნული მდგომარეობა? ბანდიტს აქვს დასაყრდენი, მოსახლეობის თანაგზნობა და მხარდაჭერა, რასაც ჩვენ სავსებით მოგლებულნი ვართ. და კიდევ ჩვენი მხრიდან ბრძოლაში მონაწილეობენ უნიჭო მარტივი ქონების ადამიანები, მაშინ როდესაც თუ ყაჩაღი მოუხელთებელია, ეს ნიშნავს, რომ იგი ნიჭიერი და მამაცი პიროვნება. გრაფი სრულიად მართალია. დიახ. მეც ასე მგონია. საგანგებო რწმუნებებია საჭირო. მისი იმპერატორობითი უდიდებულესობა მეფის ნაცვალს ამაზე უარს არ ეტყვის. რაში გამოიხატება ეს საგანგებო რწმუნებები? მეფის ნაცვალს უნდა მიენიჭოს უფლება შეიწყნაროს ყაჩაღის წარსული ყველა დანაშაული და შეირიგოს იგი. რა სიტყვის ბატონი ზარანდია? ილაპარაკეთ. მისი ბრწყინვალების დებულებები პრაქტიკულ საქმიანობაში ასეთ სახეს მიიღებენ. ჭკვიანურად შეთხზულ მაკომპრომიტირებელი ხმების გავრცელება, რომელთა შედეგად საქმე გვექნება სახელგატეხილ ბოროტმოქმედთან და რა გმირთა. ასეთიან თავისნები ჩაგვბარდება, მითავაზებულ შემოერიგებაზე დაგვთანხმდება. შემდეგ
შემორიგებულის გადმობირება და ყაჩაღებთან საბრძოლოდ გამოყენება. მეთოდი ახალია, იმდენად მაინც რომ იგი ჯერ ჩვენ არ გამოგვეყენებია. და მისი სპეციფიკა თავისთავად მოითხოვს ბანდიტისთან ბრძოლა დაევალოს მხოლოდ ჟანდარმერიას. დაახლოებით ასე მესახება ბატონი პოლკოვნიკის დასკვნაში არსებული მოქმედების პროგრამის არსი. ბატონებო, ადგილზე საკითხის შესწავლის შემდეგ ვითარება ჩემთვის სრულიად ნათელი გახდა და გეგმაც დაისახა. ვიმედოვნებ, რომ იგი მოწონებული და განხორციელებული იქნება. ჩემი მხრივ გვპირდებით, რომ კავკასიის მეფის ნაცვალი საგანგებო რწმუნებებს მიიღებს. და უახლოეს დროში. გთხოვთ დაასახელოთ კანდიდატურა, რომელსაც უშუალოდ დაეკისრება ამ გეგმის შესრულება. თქვენო ბრწყინვალებავ, დაასახელეთ თქვენი კანდიდატურა. საგანგებო დავალებათა ოფიცერი ბატონი მუშნი ზარანდია. ხარს გუჯერ. თანახმობა. მოამზადეთ წერილობითი წარდგინება. იმედი მაქვს, რომ თქვენს უფლებებსა და მოვალეობებს თქვენს მამიდაშვილზე, ყაჩაღ თუთაშხიაზეც გაავრცელებთ, არა? რა თქმა უნდა, თქვენო ბრწყინვალებავ. გამოგიტყდებით ერთგვარი აზარტით, წყირსეული მოწინააღმდეგე. გმადლობთ. ბატონებო, თათბირი დამთავრებულია. მუშნი ბატონო, ყაჩაღობასა და აბრაგობას ბოლო უნდა მოიღოს, ცხადია ეგ, მაგრამ ამის თქმა პირველი არაა და დავი ნიკანდრო ბატონო, დავი. ბოჩი, თორია რომ არის ერთი, იცი ხომ? ლაზარეთის პატრონი და კაციჭამია ვირთაგვები რომ გამოყავს? კაციჭამია უნდა გამოიყვანოთ ჩვენს. კასრი უნდა მაგას. შკინის ჯობია. ეს ქვეყანა კასრი არა, ნიკანდროქილია, ჰა? კაციჭამია იმით გამოდის ვირთაგვების სამყუდროთ რომ შეებრძოლებიან ერთმანეთს. ხოდა სამყუდროთ უნდა წავყიდოთ ეს კაცები ჩვენს. მესმის მგონია რაღაც. ირინე! ბრძანეთ ბატონო? სარჩიმელიას გვარს რომ ლაპარაკობდა ნიკანდროპოლიცმეისტერი, რა იყო ის? მე ველაპარაკებოდი მას. რაჟა სარჩიმელიას დათა თუთაშხიასთვის საყვარელი რო წაურთმევია, იმას უყვებოდი. რა შეკაცო, რა ვაგრევია ყველაფერი. რომელია მაქალი? ამას რომ ამბობენ ერთს, გვარად პეტია ამგონი. ის წაართვა, ხო? სა რომ ლაპარაკობთ. სინგლიანი რაჟა სარჩიმელიას სასართმევი საყვარელი სათყავს დათა თუთაშხიას. არ დაიჭეროთ. სიცრუე იქნება ნამდვილად. რატომ ვითო? თოფი და მაუზერი არც რაჟა სარჩიმელია მიცის თუთაშხიაზე ნაკლები. თოფი და მაუზერი თარფენ, შეკაცო საყვალებს, ა? მეტის მეტად თარშიყი მამაკაცი და დაუდგრომელი დედათ მაბალიაო, გამიგონია რაჟა სარჩიმელიაზე. რა იცი შენ, წაართვა თუ არ წაართვა? რაზე გაიჩენდა სარჩიმელია დათა თუთაშხიასთან ამტერს? ქალის მეტი რა ქვეყანაზე? ტრობაზე თუა? ოჩამჩირეში ხალხის გაძარცვის ამბავი გაგებული გექნება შენ. მას შემდეგ დათა თუთაშხიას მოსაკლავი ტყვია, მაუზერიდან არ გამოუღია სარჩიმელიას, მაგრამ მოსაკლავად რომ ვერ მიუდგა ალბათ. ბეჩუნი პერტია შეუცდინა მაშინ. მე ვარ კალბატონი ულიტა. დილავშიტობისა დათა. შედობა მოგწეს. შემოგითვლია მნახოს. როგორ გაგიბედო დათა არ ვიცი. ბეჩუნიზე ჭორი თუ გაიგო რამე არ იქნება ის მართალი ცოდე. გავიგე უკვე. მაგრამ ბეჩუნი არის ამ და მაგას არ მჯერანე. მაროხუხია რომ აბებია ქალი. იმასთან ვიყავი ამ ერთი კვირის წინათ და სულ რომ არ მიკითხავს და სულ რომ არ ყოფილა ამაზე ლაპარაკი. არ ამკითხეს არ იქნით ხრა. რაჟა სარჩიმელიამ დათა თუთაშხიას საყვარელი წართა ბეჩული პერტიაო.
საიდან იცი თქვა და თვითონ გამომიტყდა სარწმუნოა თქვა და მე თვითონ მოვაშორე რაჟას სიყვარულის ნაყოფიო. როდის იყო მაგ თქვა და გადაშალა თავის დავთარი და წამაკითხა. აგერ 10 ივნის იყო ჩემთანო. რაშია საქმე დათაიცი? 5 ივნის რომ მოვიდა ჩემთან. ბეჭუნი თავის გუდუნათი 2 კვირა ცხოვრობდა ჩემთან დასახლდა რა გასულა მაგ. რაჟაია წუპაკის დაყრილია მაგ ხმა და არაყვე ჭორს ამისთვის დალიდახე. რაჟა სარჩიმელიას მოგონილი არ უნდა იყოს მაგ ამბავი. დროა თუ უნდა და ჩემი ამდენი ხანი გავიდა მას შემდეგ ჩამისაფრდებოდა სადმე. სხვა ამბავია მანდ. წავალ თუ გინდა მაროხო ხიასთან ჩემოდათა და გამოვტეხო იქნება ვინ დაავალ ამაგას ამის ლაბარაკი. ერს ვითომ ლამაზია. ვისია? რაჟა სარჩიმელიას ვიღაც მდიდარი ოფიცრისთვის წაურთმევია. ლუკაია, ეყოფაც მივდივარ. ამას ვისუტოვებ ბუდუ. ბუდუ და ლუკაია დაკავშირები იყვნენ. რაჟა სარჩიმელია მომიწებნე. მუშნი ბატონო, დაბრუნდნენ ჩვენები. რა ქნეს? ყველაფერი ზესვიქშია. შემოიყვანე. ბიჭებო, შემოდით. გამარჯობა მუშნი ბატონო. გაგიმარჯვეთ. გამარჯობა. ბუდუ და ლუკანაკაშიების სახელებით ვახსენეთ. ვახსენეთ, მაგრამ დაიჯერებს რაჟა სარჩიმელია მაგას. რას? ევტარპიაზე მიბარებული მისი ქონება რომ ბუდუ და ლუკა ნაკაშიების აღებულია. კარგი, თავისუფლები ხართ. კარგად ზანებოდეთ. საფონდის. ლუკაიანაკაშია სულელი ხშირად დადის სოშინ, მეუბნებოდი ნიკანდრო ბატონო. კვირაში ერთხელ საჭმელი მიაქვს ბუდუსთან. მოგახსენი ამას წინათ ავიყვან თქვა, მაგრამ არ ქენი შენ. სულელია და ვერ გავასამართლებთ მაინც. ლუკაიას უნდა დაუგდოს სადმე გზაზე. ხომ აიღებს? აიღებს რას ქვია? იარაღი ატაროს ამისთვის აბრაგობს ლუკაია სულელი. ხოდა ნახავს რაჟა სარჩიმელია მაგიარახს ლუკაიაზე და დარწმუნდება რომ ნაკაშიების წაღებულია მისი ქონება ევტერბიასაგან.
სად არის ზარანდია? ნუ ხარშია, ყაჩაღებს გასდევს. დიდხანს დაძდევს. პეტერბურგში გაჯავრებული არიან მინისტრიც და შეფიც. თუ პოლკოვნიკის ეხნიევი ჩვენს ყოველთვიურ მოხსენებას მინისტრსა და შეფს აცნობს, მაშინ მათი აღშფოთება გაუგებარია. გრაფ, იცით თუ არა რომ პოლკოვნიკმა სეხნიევმა მინისტრის იცაცნობა რომ მის მიერ მშვენივრად წამოწყებული საქმის განზრახ ჩაგდებას ცდილობთ. თუ ხედავთ რომ პოლკოვნიკის ეხნიევი ყველას ერთად გვერდთვის, ზარანდიას მე და თქვენს. ზარანდია 4 მაზრაში უკვე მიაღწია მიზანს, ამჟამად კიდევ 5 მაზრაში ერთდროულად აწარმოებს ოპერაციებს. შედეგები? ბრწყინვალე. 5 ბანდა მთლიანად შემოვირიგეთ, 4 თითო კაცამდე შეთხელდა. შემორიგებულთა საერთო რაოდენობიდან 15 კაცი გადმოიბირეთ და 8 ურჩი ბანდიტი მათი ხელით მოусვეთ. შემდეგ ხილებული და გამოვლინებულია ბანდიტების 200 კაცამდე მფარველი და ხელის შემწყობი. ამას გარდა უკვე მოქმედებს ხმების გავრცელებისა და შეკრების საუცხოოდ დაყენებული სამსახური. ზარანდიამ ყოველივე ეს 3 თვეში გააკეთა. გრანდიოზულია. რა მაინტერესებს იცით? როგორ ახერხებს ყოველივე მაგას ზარანდია? მანდერტი შვანგირაძე უნდა იყოს, შემოვიდეს. თქვენის ბრძანებით შვანგირაძე გამოცხადდა. გამარჯობა შენ შვანგირაძე. ხომ ხარ მაგრა? მადლობ ჩემო ბატონო. შვილები 2 ყავსა რა? ვაჟები. რამდენის არიან ახლა? 16 არის ერთი და 18-ის მეორე. ნავეტანი კაი და ჭკვიანი ბიჭები არიან მოშნი ბატონო. ხომ სწავლობენ? გიმნაზიაში. თქვენი თავი მოუშალოს ღმერთმა ჩემ შვილებს მოშნი ბატონო. კარგი, გაბრძანდი. საქმე შეუდგეთ. რაკეთი? გავაკეთე როგორც მიბრძანეთ. გავავრცელე ვერსია. ლაპარაკობს უკვე ხალხი მოშნი ბატონო. როგორ ლაპარაკობ? როგორ და თოდუებისას ვიტყვი ჯერ. თოდუების თქვი ჯერ. ახსოვს ხალხს 4 ძმა თოდუები, ბრიყვები და თავხედები რომ იყვნენ. კაცის დაჩაგვრა და დაჯავნა რომ უყარდა 4-ვეს. აქეთ მათი мама დოროთე თოდუა მეჯოგე, კაი, პატიოსანი, დარბაისელი კაცი. ხოდა იმას ლაპარაკობენ, თოდუებთან კარავში იყო ერთხელ თუთაშხიაო. აუხირდნენ რაღაცაზე ძმები აბრაგს და გალახეს ბოლოს. დოროთე თოდუასი მოერიდა და თუთაშხიას და არ შეუბრუნებია ხელი, მაგრამ წამოსვლის ხანს უთხრა იმ ბრიყვ ბიჭებს. მაგ საქციელით რასაც მოიწევთ მაგას ვნახავ. გავიდა წელიწადი. შეიპარა თუთაშხია თოდუების ოდაში. ჯერ მათ დედას ნუცანაკაშიას მოუღობოლო მძინარეს. მერე 4-ვე ძმა სათითაოდ გამოჭრა ყელი, გაძარცვა იქაურობა და წავიდა თავის გზაზეო. ლაპარაკობენ მუშტი ბატონო და ჯერათ. დურუძიგუას პლელობა და მისი კიკუს გაუპატიურება, თუთაშხიას და მისი კაცების ჩადენილია თქვა, ხმები რომ გავავრცელეთ მის მერე დაიჯერებენ, აბარა. ახლა მეორე. დაჯიქი. ნაკაშიები ხო იცი შენ? ბუდუ და ლუკანაკაშიები, ტერორისტები და პოლიტიკური ბანდიტები. ვიცი აბა არ ვიცი მუშნი ბატონო. მაგ ბუდუ და ლუკანაკაშიები ნუცანაკაშიას გაზრდილები არიან. მამი და იყო ის მათი. მივაწყინეთ ხმა ნაკაშიებს მამი და თქვენი და მამი და შვილები თუთაშხია მომწყვიტა თქვა, მაგრამ არ ჯერათ. რატომ და იციან დურუძიგუას დუქანში დატრიალებული უბედურება თუთაშხიას ჩადენილი რომ არაა. არ არის თუთაშხია, მაგის ფნელი. ჭორია ეგო. უნდა დაიჯერო. გახსენეს. აი ეს მუშნი ბატონო. ნუცანაკაშიას სამკაულებია და ხილაბანდის მისია. ჩქარობდნენ ალბათ მძარცველები და რომ ამოჟილდეს ეს ხალხი ასე გამონასკული დარჩათ იქ. დოროთე თოდუაზე ადრე პოლიცია მივიდა იქ, იპოვეს ეს და აქ მაქვს მას მე. საწოდავი ნუცანაკაში ატარებდა ამ სამკაულებს. ახსოვთ მის გაზრდილ ძმის წულებს, ბუდუ და ლუკანაკაშიებს ეგ სამკაულები. მერე მუშნი ბატონო, მერე სარიელი ახლა სოფელში თუთაშხიების სახლი არავინა იქ. ეს სამკაულები ასე ხილაბანში გამოხოვული თუთაშხიების სკრენში უნდა გადამალოშენ.
ვინმე ფრთხილი კაცი იყო, არავინ დაინახოს. ხვდები რამეს? ხვდები აბა, არ ხვდები მუშნი ბატონო. პოლიციელი მყავს ერთი, ხენტორ კუპრავა. იმას ვათქვევინებ ვინმე ისეთთან, რომ ნაკაშიებს მიუტანოს ამბავი. მამიდა თქვენი ნუცას სამკაულები თუთაშხიების ხვენში ნახეს თქვა. ვინ ნახაო რომ იკითხონ? ვინ ნახაო რომ იკითხონ აბა? სახურავი რომ გამოაცვლევინეს თუთაშხიებმა, იმ ოსტატებმა ნახეს თქვა. კი, იმ ოსტატებმა ნახეს მუშნი ბატონო, აბა. ნახავენ ნაკაშიები კუპრავას. დაუდასტურებს კუპრავა და ნამეტანი ჭკვიანი კაცი ხარ შენ შვანგირაზეა. თქვენი თავი ნუ მოგიშალოს მუშნი ბატონო, მაღალ ღმერთმა. მოდი აქეთ უკაია. მოდი. აიღო. მოდი. აბასე. აბზეჯ. დიდი. ადი. მართალი ყოფილა ბიჭო. მართალი ყოფილა, ხენტორ კუპრავა. მართალი ყოფილა. მართალი ყოფილა ბიჭო, ხედავ. კენ სიზდა, დათაშხია. ხედავ კიტირებ, დათაშხია, ხედავ. თივა იყო, თივა. უდია მიდი. Tamo biccio. Iki tane şefik git. O gidiyor. O gidiyor, çıkar arası. O gidiyor. Tabii ki gidiyor, teva biccio. Teva tabii ki gidiyor. Video tam modica. Neva. Sina. Kavogizet. Kaygı Reja. გამარჯობა თქვენ დადაბადონ. მაგრამ ორი დღე გამია ველოდები აქ და წასვლას აპირები რომ არ მოსულიყავით დღეს კიდევ.
პირისპირ ლაპარაკი მინდა მე. დათაბადონო. გზიდან გადაყვანილი ხალხის საქმეში მართალი არ იყავი შენ. მაგრამ გულში არაფერი ჩამიდვია მე. არც ისა მართალი ჩემზე რო ლაპარაკობენ. ბეჭუნი პატიასთან საქმე დაიჭირაო. ერთმანეთის პრობა არც ერთ არ მოგცემს ხელს. მტერი ყავს ორივეს ერთი. და ორივე ერთად რომ მივაკითხავდეთ, აჯობებს მგონია. დათაბადონო. სახყარი გადაგიწვეს ნაგაშიებმა. და თუ გიპოვეს, მოკლან იქნება კიდევაც. ფული მქონდა მიბარებული ერთგალთან. წაიღეს ნაგაშიებმა ის. საიდან იცი მათ წაღებული რომ არის შენი ფულები? ნახე ჩემი თვალით. ლუკა იაშტერს უკეთია ჩემი ძვირფასი თლებით მოჭედილი კამარხანჯალი. იმ ქალთან მქონდა მიბარეულის კამარხანჯალით. შენ გონია ნაგაშიებს მე მოკლავ და მითხი პატი რომ გელის მათგან ვითომ გადაურჩევ იმას მას ეს მოხდეს იქნება მაგრამ შეზე თოდუების ამოწყვეტას რომ ამბობენ მაგის შენს კესერზე დარჩება ყველასათვის თუ არ იმართლე თავი ნაგაშიებთან დათაბადონო შენს მეც რაგას დაუჯერებენ ნაგაშიები ამაღებინე ის ფული და ნახევარი შენი იყოს წადი ახლა შენ გზაზე რაჟა ვიზიკო ერთი კაცი მოფიქრებულია ეგ. ყველაფერი ერთმანეთს გავს. მასე. ასეთი კაცები ხელმწიფის სამსახურში რატომ მიდიან? მაცოდინან ეტავი. ჩქუა ვერისთვის მიოცია ღმერთს, მაგრამ რას მოახმაროს ის ჩქუა ამის გაგება ცოტასთვის შენი ცხოვრებას რომ იწყებდი რანაირი იყო მაშინ შენი გაგება? საშოვარი და შოვნა. მერე? მერე მივხვდი არაფერი რომ არ იყო ესაც, მაგრამ სხვაც რო ვერ ვნახე უკეთესი საქნელი, მივყევი ბოლომდე. ვინახე ნაშოვარი და ვარ ასე, აგერ 100 წლის შეიქნები მალე. კაი ჭამე, კაი ვსვი, კაი ჩავისვი და დავიხურე ვითომ, მაგრამ მეორე დღეს აღარ მახსოვდა ის. რა მახსოვს იქიდან ახლა თუ იცი და თა. ერთხელ მარტვილის ბაზარში თხაყავდა გამოყვანილი ბის, დაძენძილ დაფლეთილი იყო სულ, დედაბერი ევაჭრებოდა ვიღაც. ზუზუთა ბავშვი, ობოლოხერი მყავს, მისთვის მინდა მაგ თხა. დედაშვილობა სამაბაზად მომეცია. არაფრის გულისთვის არ თმობდა ვიჭი. მე იაფათ ნაყიდ შოხას ვყიდი ერთს. ვაჩუქე იმ ბიძს ის ჩოხა. მისი დაუჯერებლობა გაკვირვება და სიხარული მახსოვს. ახლაც მაქვს თვალებში. კიდევ ის მახსოვს, ჩოხა რომ ვაჩუქე, მისცა ბიჭმა დედაბერ თხა სამაბაზად. საადე მაგმე ბევრჯერ საადე მაგმე იცი შენეს მერე ისე შევაცი მან გამხადა სწორედ მე თუ არა სხვას გახადა მაინც რომ არ ჩაგეცვა მისთვის გახთა თუ აქცდებოდა თან შენ და ან იმ სხვას არ მიფიქრია მაგაზე. იმედია ჩემი წინასწარი ვარაუდი გამართლდება. ესე იგი ჭანტურების ლიკვიდაცია, სარჩმელიას გადმობირება ჩვენ სამსახურში და თუთაშხეს კომპრომეტაცია. დიახ. თქვენ რატომღაც დარწმუნებული ხართ, რომ ამ დავიდარებაში თუთაშხე არ დაზარალდება? რა ვიცი, შეიძლება. მაგრამ ოპერაციის შედეგების განჭვრეტა ძნელია. შეიძლება თქვენი მამიდაშვილი მოკლა.
სხვა დანარჩენი კი ყველაფერი ძველებურად დარჩეს. ვერ მოკლავე. რა, მისი ვარსკვლავისა გჯერათ? გონიერებისა. ივან ანდრეიჩ. ერთი სათხარი მაქვს. ბრძანეთ მუშნი. ზურაბაშვილის საქმე თუ გახსოვთ. მეფის ნაცვლის მოკლის მცდელობა? ტერორისტი ზურაბაშვილი? ცოცხალია? სახანიზეა კატორღაში. თუ გახსოვთ ამ საქმეში მისი საცოლე, ქალბატონი თიკო ორბელიანი გადიოდა. მახსოვს და წარმოიდგინეთ, აქამდე ვერ გამიგია ციხეს როგორ გადაურჩა. უკეთესი იქნებოდა გეკითხათ, როგორ კი არა რისთვის გადავარჩინეთ. რისთვის გადაარჩინეთ? გვინდა გამოვიყენოთ. მას რასაკვირველია ბევრად ურჩევნია სოფლად წავიდეს მასწავლებლად, ვიდრე ციხეში ჩაჭდეს. ვის გინდათ მიუჩინოთ? აბრაკ დათა თუთაშხიას საყვარელს, ბეჩუნი პერტიას. გმურად დავაყენებთ მასთან. კიდევ ერთი მეთვალყურე? ივან ანდრეიჩ, რა შემთხვევაში შეიძლება კაცი იმდენად ერთგული იყოს თავის საყვარლისა, რომ 7 წლის მანძილზე დადიოდეს მასთან. მიუხედავად ყოველწუთ სიკვდილის საფრთხისა. თქვენათ ესავს გულისხმობთ? დიახ, დათა თუთაშხიას. როგორც ჩანს, ერთგული ბუნების კაცი ყოფილა. სხვა არაფერი. ახლა სხვა მხრიდან შევხედოთ საკითხს. მართალია ბეჩუნი პერტიას ქმარი თავის ვაჟიშვილის დაბადებას მოესწრო. მაგრამ თითქმის დარწმუნებული ვარ, სიკვდილამდე დაახლოებით 1 წლის მანძილზე ცოლთან არავითარი ურთიერთობა არ შეეძლო. ძიმე სცენით იყო შეპყრობილი. მაშ როგორ გაჩნდა ბავშვი? ესე იგი თქვენ ფიქრობთ, რომ ის ქალი ქმრის სიკვდილამდეც თუთაშხიას საყვარელი იყო? ნამდვილად. ვისგან ეყოლა ბავშვი? თქვენ ამის გაგება გსურთ, არა? დიახ, ივან ანდრეიჩ. მაგრამ მომავალი აგენტის გადმობირების ოპერაციას თვითონ ვერ ჩავატარებ. ქალი იქ უნდა იცხოვროს. ხომ შესაძლებელია, რომ ჩემი სახელი ამოტივტივდეს? დაუშვებელია. თუ შეიძლება თქვენი სახელით გაუგზავნი უწყებას ქალბატონ ორბელიანს. მოვიდეს. აი ეგ იყო ჩემი სათხოვარი. გმადლობთ. لا ازغت كم تربيه ها راجا سرشمelias გულხასი თლებით მოჭედილი ხამარ ხანჯალი და ფულები ها უდუია ნაზმოდიელო ზეძღორიშვილი რაჟები კაცო რაჟა ხაგიში ხაგორი ამის მართლაბა აგერბატონი მიგანდრა დაგაშიები საჭურველი ჩავხოცე მდინარეში და რაობდნენ იქ მოვედ თქვენ სამსახურში ხომ შემომითვალე გამოდიო დაჯეკია მობრძანდი ჩიკო
წუხელის ბეჩუნი აივნიდან ფეხის ხმა შემომესმა თითქოს. ხიზელი ძილი გწოდნია თიკო, ჩემი დათა იყო. ბედნიერი ქალი ხარ. ბედნიერი? 7 წელია გიყვართ ერთმანეთი. აქ ყოველ მოსვლაზე სიკვდილი ელის და მაინც მოდის. რა ქნაწი. ასე გარგუნა ბედმა. გუდუნა დედა. ამოდი. მოვდივარ. მოდი არ დაგაგვიანდეს. დავიდე. ქალაქიდან იმენი საინტერესო წიგნები, სურათებიანი წიგნები. დავჭდით და ერთად წავიკითხოთ. შენ ხომ გიყვარს სურათებიანი წიგნები? თიკოია ინდაური თიკოია ინდაური თიკოია. დაიკარგე თაკედა. რაგაღვინა თუიტი. თუ კოლია შენი თათა თუთაშიასი ვერსინია ნე? კი გეშინია, კი. ბარდღუნი ეს თაზის ღარო. არც მეშინია და არც ხათრი მაქვს მისი. უღურია მაშენ? არავის არ აქვს მისი ხათრი. შენმა თათა თუთაშია. თოდუები და მათი დედა დაღოცა. შენმა თათა თუთაშიამ დურუმედ უქნე მოკლა და მისი ქალი კიკუ გააუპატიურა. შენმა თათა თუთაშიამ ბარდღუნია ბრიყო. ბრელია შენი თათა თუთაშია. აცაცა და ქურდია შენი თათა თუთაშია. რაშაიას თარციმენიას საყვარელი ხარ შენ? ასია ეს. ბრელია შენი თათა თუთაშია. ბრელია. ქურდი და ბატათა შენი თათა თუთაშია. კიკუ გააუპატიურა შენმა თათა თუთაშია. რაშაიას თარციმენიას საყვარელი ხარ? რაშაიას თარციმენიას საყვარელი მორდუხაი ბატონო. როგორ მოიქცეს კაცი, როცა აღარ იცის რა ქნას და რა აკეთოს. რას მეტყვი შენ? მაგნაირი კაცებისათვის თქვენ სარწმუნოებას ყველაზე უკეთესი წამალი აქვს მონასტერი. სარწმუნოებაში მარტო ის მწამს და მომწონს ასეთი და ასეთი უნდა იყოს ადამიანი რომ წერია. დანარჩენი არ ვარგა იქ. საკვირველი ის არის სწორედ იმ უარგისი დანარჩენისათვის რომ შედიან მონასტერში ბერად. კაი საქმის საკეთებლად ერის კაცობა ჯობს. ნამდვილია ეს. არ შევდგები იქ. წავალ. სად? ისეთები და იმდენი მოხდა ჩვენ სახლ-მახლოს. ადრეს და ბოლო ხანებშიც რომ ვერ გამოიტანე აზრი რა ვქნა და როგორ ვიყო მე. საკნელი რაც არის და რასაც ვეძებ იქნებ მე რომ მივდივარ იქ არის ის ნახვა უნდა ამას. მარტოხაი ბატონო 10,000 მანეთი მჭირია დღესვე. თუ ვერ მოვედი სოცხალი მოგჭემა ჭირი მაქვს ფულება. თუ ვეღარ მოგისწარი ცოცხალს ისაკს დაუბრუნებ მაშინ.
თუ იცოცხლეთ მე და შენ ასე სამი თვე მაინც არ დაგეკარგება იცი შენ